חיי חיי. דידו דונה נינה הו, מעולה בלפר גלי שידי. דידו דונה נינה הו. მიახლა ვიმყოფები ჩხოროწყუს რაიონში, სოფელ მუხურში. უნდა გაგაცნოთ ერთი ძალიან საინტერესო და მშრომელი ახალგაზრდა კაცი, მიშა ცირდავა. ჩამოდის ქალაქიდან და უბრუნდება თავის მშობლიურ მხარეს. ჰე მენძელ! ხო ბატონ! მოზოჯი თქვანჭირ თქვან გოლვაფრო. როგორ ხართ? კარგად. აკამშვიდობა. გადასარევად. ვენახის სიყვარული. საიდან გაქვთ? ბაბუა ჩემს ჰქონდა ვენახი გაშენებული. როდესაც ეს ვენახები გადაშენდა, ეს ავთენტური ვენახები, მაშინ სახლში ოჯალეშის ვენახი ჰქონდა და ეს გადმოცემით ვიცოდი მე ბაბუა ჩემს არ მოვსწრებიო, მაგრამ რაც შეეხება თქვათ ჩემს დამოკიდებულებას მისადმი, აი ყოველთვის იწევდა ხოლმე ძალიან მაღალ სტიმულაციას, როგორც კი დავინახავდი საერთოდ ვაზის სურათს, აი შენხარ ვენახის ხატი იწევდა ძალიან, ასე ვთქვათ, დიდ სითბოს. კი ბატონო, აი თავიდან ახლა წლების წინ 1-3-4 წლის წინ კიდე უფრო ადრე დავიწყეთ ამის მოძიება სამეგრელოში, იმიტომ რომ იქ სამესნო კლუბის ცენტრში რო ვიყავი, მათ მითხეს რომ უკეთესი იქნებოდა რომ აი სამეგრელოშივე მოგვეძებნა რა ეს ჯიშები და შემდგომ ესე სოფელ დავდიოდი და მარტო მეგრული ჯიშებია? აი ხა რაც არის აქ წარმოდგენილი, ეს არის მარტო ენდემური მეგრული ჯიშები. დიახ. ჩეხარდანი რა არის ეს? ეს არის მეგრული ვაზის ჯიშის სახელწოდება. ჩე ნიშნავს თეთრს. და ხარდანი ხა ძველად მოგეხსენებათ, რომ ძირითადად ენდემური მეგრული ჯიშები მაღლარი სახით ხასიათდებოდა, ხეზე მიდიოდა, ხეზე ადიოდა. ტალავერი. ტალავერზე პერგოლა როგორც არის, აი ეს ხარდანი გახლავთ ზუსტად ეგ. აქ რამდენი ჯიშია? აქ არის სადღაც 19-ამდე ვაზის სხვადასხვა ენდემური მეგრული სახეობა. აი კიდე აქ არის ამლახო. ეს არის აფხაზეთიდან ჩემი მეგობარი, მეხმარება ხოლმე, ყობა ქეცბაი არის ესეთი, რომელსაც რა ვიცი, ხშირად ჩამოაქ ხოლმე სხვადასხვა ჯიშები, რომელიც აფხაზეთში ხარობს და შემდგომ იმ ვენახს ქვია ამლახო. წავიდეთ ახლა და გამასინჯეთ თქვენი რომელი ღვინო? ჩეხარდანი. ჩეხარდანი. მომძანდით. წავედით. ეს რამთაა? ეს გახლავთ ყვირას ეძახიან აი ამთას. ყვირა? დიახ, დიახ. დედა, აი მომინდა რომ დამეყვირა. სამ მაგარია. ბატონო კი აი ხა თქვენი ხმა, აი ეგრისის კედმათ კი გაიგო. მოკლედ ეს არის თქვენი ნახებარი ღვინო, ჩეხარდანი. დიახ, ეს გახლავთ ჩეხარდანი. ისე რაუცნაური ფერია, ქარვისფერი, ხო? ქარვისფერი, ამბარ ვაინ. აი ესეთი გამოდის სრულ ჭაჭაზე დადუღებით. მოდით იმ ქართველ კაცს გაუმარჯოს, რომელიც აკეთებს ქართულ საქმეს. ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის, როცა ადამიანი ფიქრობს თავის ქვეყანაზე. რა შეძინოს ქვეყანას, რა გააკეთოს. მოდი თქვენი თამადობით გაუმარჯოს იმ ქართველ კაცს, ვისაც თავისი ქვეყანა უყვარს. დიდი მადლობა და გაგიმარჯოთ თქვენს ასევე. ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ დღეს, რომ ჩამობრძანდით. ჩემს მაყურებელს უნდა უთხრა, რომ ბატონი მიშა არის ჩემი კოლეგა და ის მუშაობდა რადიო იმედში და ძალიან გაუხარდება დათო მაღლაფერიძეს, რომ ვეტყვი სად ვიყავი. დათოსაც და თამუნაბშილავასაც და კიდე სხვა დანარჩენებს, ვინც იქ მუშაობს. ჩემი ამრიტა ჯანაშია. რას ამბობთ? გაუმარჯოს, საქართველოს გაუმარჯოს. ოх, ოх, გული იპოვა. ეხლა ერთი ლექსი უნდა გითხრათ, რა ხან მუხური ძალიან მოგეწონა და მის ბუნების შესახებ, ასე ვთქვათ, აღფრთოვანდით, მეც გეტყვით სპონტანურად ერთ ლექს რა, რომელიც მუხურელი კაცის დაწერილია. ხე მარდიანიში ნანათა, მუხებით გადამოხლული, თაზე მიწნული კალათა, ჩემი ლახარა მუხური. გაუმარჯოს მუხურს და სრულიად საქართველოს. გაუმარჯოს.
აი ამ ხანდაკების შესახებ მითხარით. ეს ხანდაკები არის აღმოჩენილი ზუგდიდან ახლოს სოფელ ცაიში. როგორც ხედავთ, ეს არის ხალბატონი, რომელსაც ღვინით სავსე ფიალა თასი უჭირავს და არის სოფლიოში უძველესი. სამი აქ არის აღმოჩენილი და ერთი არის საბერძნეთში. დავამთავროთ ახლა. მოიცადე, მოიცადე. ეხა ბებია ჩემი უნდა გაგაცნო, რომელიც არის თქვენი ერთგული მაყურებელი და ცოტა ხანს უდამისტით, ეხლავე მოიყვან 100 წელს არის მიტანებული. მოგესალმებით, მოგესალმებით. გამარჯობა, გამარჯობა. როგორ გძანდებით? ბებერი ვარ უკვე, ბებერი. რას ამბობთ? ძალიან კარგი, მე ხარია, ყოველთვის ხედავ თქვენ ტელევიზორში. მართლა? რამდენი წლის გძანდებით? 96-ში შემიდი. მარო ბებო. მოდი ახლა დალოცე ჩვენი მაყურებელი, დამლოცე მე. ძალიან კარგად იყავი. ასე ძვა რამდენი ხინ ხანს გინდა შენ იმდენი ხანს იცოცრე და იბედნიერე. კარგად იყავი, ჯანმრთელად იყავი, ასე სახელად იყავი თავიდან დროებით. გაიხარეთ, გაიხარეთ. მაყურებელიც დალოცეთ. გაუმარჯოს ყველას. გაუმარჯოს ყველას. ყოველ დღე თითო ჭიქარო არდალიოს ბატონო გია არ შეუძლია რა. მართლა? კი, ოღონდ თითო ჭიქა. გახდება 100 წლის, აბა რა იქნება. ბაგრძელებ მოგზაურობა სამეგრელოში. სამეგრელოში.